რა განსხვავებაა რიალტორსა და მაკლერს შორის? აშშ-ის უძრავი ქონების ასოციაცია არის პარტნიორი საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის. სიტყვა რიალტორი არის რეგისტრირებული სიტყვა და მისი გამოყენება შეუძლია მხოლოდ საქართველოს ეროვნულ უძრავი ქონების ასოციაციას. ეს რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიას. ანუ საქართველოს ეროვნული უძრავი ქონების ასოციაციის წევრები არიან რიალტორები. საქართველოს ეროვნული უძრავი ქონების ასოციაცია აწყობს ძალიან მრავალ საგანმანათლებლო პროგრამას და ქართველი რიალტორები აღჭურვილები არიან ამ განათლებით, პლუს ამას ემატება ის, რომ ასევე არის ეთიკის კოდექსი, რომელსაც ექვემდებარება ყოველი ქართველი რიალტორი წევრი. ის კი არა, მთელ სოფლიოში, სადაც 1.4 მილიონი რიალტორი არსებობს, ყველა ექვემდებარება ამ ეთიკის კოდექსს. ამიტომ ჩემო კარგებო, როდესაც თქვენ მუშაობთ უძრავი ქონების სპეციალისტთან, აუცილებლად ყურადღება მიაქციეთ, რომ იმუშაოთ რიალტორთან. რამე თუ მხოლოდ საქართველოს ეროვნული ასოციაციის უძრავი ქონების ასოციაციის წევრები არიან რიალტორები. ყველა დანარჩენი არის მაკლერი, ან უბრალოდ ადამიანი, რომელიც უძრავი ქონების სფეროში მოღვაწეობს. მე აქ არავის არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო. ეს შეიძლება იყვნენ ძალიან კარგი ადამიანები, ძალიან კაი სპეციალისტები, მაგრამ ეს ადამიანები რიალტორები არ არიან. მაგრამ თუ გინდათ გამორიცხოთ ყოველგვარი შემთხვევითობა, ცუდი გამოცდილება და გინდათ პროფესიონალებთან იმუშაოთ, იმუშაოთ საქართველოს ეროვნული უძრავი ქონების ასოციაციის წევრ კომპანიებთან. რამე თუ აქ ზუსტად ვიცით, რომ ეს ხალხი განათლებულია და ეს ხალხი პროფესიონალურად ასრულებს თავის სამუშაოს.